რაღაცები. საცელავი დამაბარა, სვარკის ელექტროაპარატი დამაბარა, ხილის და ყურძნის შესაწამლი აპარატი დამაბარა და ჩვენი 500 დოლარი, 1350 ლარი. ზუგდიდში ვიყიდეთ ყველაფერი ის, რაც დაგვაბარა ჩვენმა მეგობარმა. ეს აპარატი. ეს თან იქ შევამოწმეთ. მუშაობს ყველაფერი შიგრულად. აი. ვაფშე ახალი. იცი ამის ხმა რა? მამაჩემმა იცის, მე არ ვიჯერ. თქვენ იცით ამის გამოყენება? ვა, ძალიან მაგარი რაღაცაა, ვისთანაც ვიყიდე მითხრა რომ ძალიან კარგი რაღაცა არის ეს. გაიხარეთ ურმეს. აი ესეთი, მაგაში უნდა იყოს რაღაცა. კი, ეს დამცავი თვალის. ეგ თვალი დამცავი. ხო. გამოუშვი აბა მეორე. ეს არის ჩემო დავით. კი, იცი რაც არის? ბაუმანის საცელავი აპარატი. ეს გამომართვი. ეს რა არის, თუ იცი? ეს საცელავი დამცავი. ხო. გამოუშვი აბა მეორე. ეს არის ჩემო დავით. კი, იცი რაც არის? ბაუმანის საცელავი აპარატი. ეს გამომართვი. ეს რა არის, თუ იცი? ეს მოკლედ რა, მამი გასაკეთებელი სათიბელას ეს არის. კარდანს ვეძახი. არა. ეს არის TikTok-ზე ცუდ კომენტარებს ვინც გიწერს და რო გაფარო. ეგ? ხო, ეყოფა. კი. ხო, ეს არის იმის შტირი რა, რაც დაიკავო და დაუშვა, ხო? დიახ. ეს არის როდექსის აპარატი. ბაუმანის არ იყო. პრობლემა არა. ხო, ანუ რაც მითხარი ის არ იყო, მაგრამ ყველაზე კაი ვარიანტი შევარჩიეთ ეს რა. გაიხარ მაგრამ რა გეცმო? გაიხარ. ელექტრო არის და არ ვიცი რა რანაირად იტენება ესეთი მათ რაღაცა უჭირდა მუშაობა და იტენება ეს ისეთი რა ვიცი. გამოუშვი ყველაზე მთავარი, დათოს რაც უნდოდა. iPad-ი Apple-ის გაიხარ. შევიძინეთ. ამისთვის ყველაფრისთვის უღრმესი მადლობა, ვინც დაგედგათ გვერდ მაგნებს, უღრმესი მადლობა.